აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის სტუდენტებმა შემოღიმის სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია დაასუფთავეს. სოციალური კამპანიის მიზანი გარემოს დაცვაზე ზრუნვა და ახალგაზრდების გარემოს დაცვით სამუშაოებში აქტიური ჩართულობაა. დასუფთავების აქციის ფარგლებში წამახალისებელი შეჯიბრი მოეწყო და გარემოს ყველაზე აქტიური დამცველი გამოვლინდა. აქციის მხარდამჭერები საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტრო და მცხეთის მუნიციპალიტეტის მერიაა. ისუნია კატა. და ეს არის ლიკა კირკიტაძე. გადაეცემა პირველ რიგში სიგელი აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის სიგელი და გადაცემა. შვიდზე დარეკე მაინც. რომ აქციაში მხარდაჭერა გამოგვიცხადა როგორც საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრომ, ასევე მცხეთის მუნიციპალიტეტის მერიამ. აღნიშნული აქცია მიმართული იყო ზოგადად გარემოზე ზრუნვისაკენ და სტუდენტებში და ახალგაზრდებში სოციალური პასუხისმგებლობის ამაღლებისკენ. მე და ჩემი მეგობრები ხშირად ვიღებთ მგზავრ აქტივობებში მონაწილეობას, დავდივართ სხვადასხვა ტერიტორიებზე, სადაც არის დასასუფთავებელი და ასევე მადლობელი ვიქნებით თუ მგზავს აქტივობებში მიიღებენ სხვებიც მონაწილეობას.